შემოქმედის საბავშვო ბაღის აღსაზრდელებმა შემოდგომას ზეიმით გააცილეს. პატარების მიერ წარმოდგენილმა სანახაობამ დამსწრეების შთაბეჭდილების ქვეშ დატოვა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ირგვლივ ზღაპრული შემოდგომა იდგა, ყვითელი ფოთლებით, ოქროსფერი ყურძნის მტევნებით, შემოდგომის ნობათით. პატარებმა დღესასწაული წარმოდგენებით გაალამაზეს, ცეკვა, სიმღერა, ლექსები, თეატრალური დადგმები ზეიმს მრავალფეროვნებას მატებდა. სახელდახელოდ მოწყობილ კუთხეში პატარებმა ჩურჩხელები ამოავლეს და ძალიანაც ისიამოვნეს ამ პროცესით. სილაღე, ხალისიანი განწყობა, პატარების ღიმილიანი სახეები იქ მყოფ საზოგადოებას მთელი ზეიმის განმავლობაში დადებითად მუხტავდა. ღონისძიებას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელობა და სხვა საგანგებოდ მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ძალიან კარგ გაწყობაზე ვარ. ბედნიერ შემოდგომას გისურვებთ. მე როგორც მშობელი დიდ მადლიერებას გამოვხატავ და ჩემს კეთილდამოკიდებულებას ამ საბავშვო ბაღის მენეჯერისა და თითოეული პერსონალის მიმართ. მინდა ყველას მადლობა გადაუხადო მადლობა მუნიციპალიტეტის გამგეობის თითოეულ წარმომადგენელს, ვინც გვერდით უდგას ამ ბაღს, პატარა ბავშვებს, რომლებმაც წარმოაჩინეს დღეს თავიანთი ნამუშევარი, მე მგონი საკმაოდ ნორმალურ დონეზე. ველოდებით იმას, რომ ალბათ ყველა გვერდში დაგიდგება ამ ფაქტის ნახვის შემდეგ, რომ ასეთი ლამაზი ბავშვები გვყავს და ყველა გამოძახილი ალბათ ჩვენთან იქნებიან და ვეცდებით, რომ ჩვენც მისი ნდობა დავიმსახუროთ და ეს ბავშვები აღაზრდოთ ისე, როგორც საჭირო არის.